ცოდნით, ან მარტო რწმენით ადამიანს გაუჭირდება და აი ამათ ერთობაზე ვისაუბროთ, როგორ ხდება ეს, როგორ აძლიერებს ერთი მეორეს ცოდნა რწმენას და რწმენა ცოდნას. ყველა საშუალება, რომელიც მოგვცა ღმერთმა სამყაროს შესაცნობად, მხოლოდ მათი ერთობლიობა მოგვცემს იმგვარ სრულყოფილ სამყაროსას, რომელიც ადამიანისთვის არის განკუთვნილი ამ წუთის სოფელში. სამშაბათს 20 საათზე არქიმანდრიტი ადამ ახალაძე სტუმრად გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. და რაში უნდა გაერთიანდეს ეს ყველა ინფორმაცია, თუ არა საღვთისმეტყველებო აზროვნებასა და ფილოსოფიაში?